მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მისი რეაქცია თქვენს შეთავაზებაზე. დავოჯახდეთ. რა რეაქცია იქნება აი ამ სიტყვაზე? დავოჯახდეთ. ნახოთ აბა. გამოიწერეთ ტაროს სარხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საინტერესო გაშლები, ტაროს გაშლები, ასეთ საინტერესო თემებზე. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის. ყველასთვის. მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია მოვიდეს, რომ პირდაპირ თქვენს სიტუაციასთან რეზონირდეს. აბა ვნახოთ. მისი რეაქცია თქვენს შეთავაზებაზე. დავოჯახდეთ. ნახოთ აბა. გაქვთ ურთიერთობა. უკვე დიდი ხანია. ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე, ერთი წელი, სამი წელი, ოთხი წელი და ბოლოს და ბოლოს უკვე გაგიჩნდებათ რაღაცა პროტესტი, ხო? რომ ესე იგი ადამიანი არ ფიქრობს თქვენთან დაოჯახებას. მოდის, მიდის, მოდის, მიდის, ხვდებით ერთმანეთს. სიამოვნება არის, ინტიმი არის, მაგრამ ეს ადამიანი არ ფიქრობს თქვენთან დაქორწინებაზე, ხო? აი, ვინ ხართ თქვენ მისთვის? როგორ გიყურებთ? როგორი ქალი ხართ მისთვის? აბა ვნახოთ, რას გვეტყვის ოშო ძენ ტარო ამაზე ყველაფერზე. აბა ვნახოთ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეხლა ვინც მიყურებთ, დიდი ალბათობით მისთვის არის ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ერთ თვეში, ორ თვეში, ერთ წელიწადში და ყოველთვის იქნება აქტუალური მისთვის, ვინც აი ამ დასათაურებით ნახავს ვიდეოს და ამოირჩევს. აი ამ დასათაურებით. მისი რეაქცია თქვენს შეთავაზებაზე. დავოჯახდეთ. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა რას ფიქრობს თქვენი რჩეული. ნახოთ რას ფიქრობს თქვენი რჩეული. შეიძლება თავიდან ქონდა გრძნობა, უყვარდით, გიждდებოდა, თქვენს გარდა სხვა ქალი არ არსებობდა, მაგრამ გავიდა ეხლა იმის მერე დრო, ხანი, ხო? გავიდა. ხართ ერთად. შეიძლება გაცვდა კიდევაც ეს გრძნობები და ნახოთ ეხლა რას ფიქრობს აბა ეს პიროვნება. ისევ ისეთი გრძნობები აქვს თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. როგორი რეაქცია იქნება თქვენს შეთავაზებაზე? დავოჯახდეთ. ნახოთ. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ეხლანდელ პირად ურთიერთობას, თქვენს ეხლანდელ პირად ცხოვრებას, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? ჩაიფიქრეთ თქვენი პარტნიორი. მეორე. თქვენი პარტნიორის გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე შეკითხვა. არა, მესამე შეკითხვა. მესამე შეკითხვა აქეთ. რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე? მესამე. მეოთხე. რას აპირებს გასვლას თუ დარჩენას ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. გასვლას თუ აკურია თუ ერთია ვეღარ გავიგე. გასვლას თუ დარჩენას ამ ურთიერთობაში? მეხუთე. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? მეექვსე. მისი რეაქცია თქვენს შეთავაზებაზე. დავოჯახდეთ. მეშვიდე. რას გირჩევთ ტარო თქვენ პირადად? რას გირჩევთ ტარო? აი ეს. აბა ვნახოთ რა ხდება. პირველი. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ეხლანდელ პირად ცხოვრებას?
როგორ ხედავს. როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას, როგორც ბეწვის ხიდზე რომ გადის ადამიანი, აი ესეთ სიტუაციაში ხართ თქვენ, დაძაბული. რაღაც უკვე თითქოს დაიღალეთ ამ ურთიერთობიდან, რაღაც გინდათ უფრო მეტი ამ ურთიერთობიდან, თითქოს თქვენ გრძნობთ, რომ ამ უფრო მეტს იმსახურებთ, ხომ გესმით, ამ ურთიერთობიდან და რაღაცა არ გასვენებთ. პროტესტი გაქვთ უკვე, პროტესტი, რაღაც უფრო მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან. მეორე, თქვენი პარტნიორის გრძნობები. თქვენს პარტნიორს. ისეთ რა, თქვენი პარტნიორი არის ძალიან ისე ლაღად, ძალიან მაპატიეთ, მაგრამ ფეხებზე მკიდიურად, ნუ დღევანდელი დღით ცხოვრობს. დღევანდელი დღით ცხოვრობს, არ უნდა გართულება ცხოვრების. არ უნდა პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავზე. აი ესე არის და მორჩა. ის დგავს ნაბიჯებს, წინ არ იყურება. ცხოვრობს დღევანდელი დღით, დღევანდელი სიამოვნებით. ამა შემდეგ ნახოთ ახლა, სად მივდივართ. მესამე, რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. ნახოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, ფიქრობს ხანდახან, ფიქრობს, უღრმავდება ხოლმე ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას უღმავდება, მაგრამ რაღაცა ბარიერი უშლის ხელს ამ პიროვნებას. კარგი, დაბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. მეოთხე, რას აპირებს გასვლას თუ დარჩენას ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ, გასვლას თუ დარჩენას ამ ურთიერთობაში. აი ეს რაღაცა ბარიერი უშლის ხელს, ჩემო კარგო, რაღაცა ისეთი დაბრკოლება, რაღაცა პრობლემა, რაღაცა ეწინააღმდეგება. უფრო აი ამის ნიადაგზე, აი ამ ბარიერის საფუძველზე, ეს პიროვნება უფრო აპირებს გასვლას თქვენი ცხოვრებიდან. აბა შემდეგ ნახოთ, კი ბატონო, მეხუთე შეკითხვა. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? იყო დრო, როცა მნიშვნელოვანი იყავით. მაგრამ დღეს ცოტა არ იყოს, ფიქრობს უკვე გასვლაზე, ურთიერთობის გასვლაზე და არ უნდა რომ ძალიან გაგაღიზიანოთ. უნდა რომ ეს ძალიან ლაითად გააკეთოს, ძალიან ზუბუქად. არ უნდა რომ თქვენების ყურამდე მივიდეს ძალიან ისე და განარისხოს თქვენები. თუნდაც თქვენი წყენინება არ უნდა, თქვენი გადაკიდება არ უნდა, ხომ გესმით? არ უნდა თქვენი გაღიზიანება. აბა ვნახოთ ამასთან დაკავშირებით, შეთეშორის ამასთან დაკავშირებით ბევრს ფიქრობს, როგორ დაგისხდეთ ხელიდან. მეექვსე, მისი რეაქცია თქვენ შეთავაზებაზე. დავოჯახდეთ. ეს იქნება მასში, რა იცით, შეიძლება მან უცბად არ გაამჟღავნოს და არ გამოამჟღავნოს თავის ემოციები, მაგრამ ეს იქნება რაღაცა შინაგანი, აი როგორც ომბარა რო აფეთქდეს მასში. ის თითქოს ელოდება აი ამ სიტყვას ამდენი ხნის მანძილზე, მაგრამ თქვენ რომ დაუსვავთ აი ამ საკითხს, ხო, ეს უკვე მასში გამოიწვევს აი შინაგან აფეთქებას. შინაგან, აბა მოდით, აბა როგორი სახის იქნება ეს აფეთქება. მომენტალურად არის ემოციური აფეთქება, მაგრამ ნახეთ ახლა როგორი კარტი ამოვიდა აქ. შემრიგებლური და მაამებლური დაწყნარდება ძალიან მალევე, გადახარშავს აი ამ ინფორმაციას, რომ სავსებით შესაძლებელია თქვენი ერთად ყოფნა. ხომ გესმით? დამშვიდდება, დაწყნარდება. იცით რა, ეს არის ბუნებრივი მოვლენა. დღევანდელი მამაკაცების, ნუ ყველა არა, მაგრამ გარკვეული ნაწილი რაღაც გაურბის ოჯახის პასუხისმგებლობას, ოჯახურ პასუხისმგებლობას. მე ახლა არ მეკვირს ამ ადამიანის.
იყო ამ დღეს თქვენთან უპრობლემოდ. არავითარი პრეტენზიები არ ქონდათ მასთან, მოდიოდა თქვენთან, ლალალა ლულულუ. აი დროს ტარება ყველაფერი და შორდებოდით ისე, ხო? მაგრამ უცბად დადგა დაუყენეთ საკითხი, რომ მის თავისუფლებას უკვე წერტილი უნდა დაესვას, ხომ გესმით? და აი აქ უკვე ეს აღერდება ეს ადამიანი, როგორ თუ მის თავისუფლებას რაღაცა საფრთხე ემუქრება. ის ვეღარ იქნება ესე თავისუფალი, ხომ გესმით? მაგრამ ცირე ფიქრის მერე მიეცით დრო, მიეცით, ნუ გაღიზიანდებით თქვენ. მიეცით დრო, ნუ გაღიზიანდებით და აი მოიფიქროს, აწონ დაწონოს, მოეფერეთ, დაუყვავეთ და თვითონ გადაწყვეტს ეს ადამიანი. თვითონ გადაწყვეტს ჭიდობიანად. ძალდატანებით ვერაფერს ვერ მიაღწევთ, ძალდატანებით. სიყვარულით, მობიერებით, პოზიტივით, გესმით? მეტი პოზიტივით. აი იცით როგორი? მოთხოვნის კილო კი არ გქონდეთ, მოთხოვნის და ბრძანებლური კილო. აი ძალიან ისე ქალურად, ძალიან ნაზად შეაპარეთ, რომ აი ამდენ ხანს ერთად ვართ. არ ვშორდებით ერთმანეთს, ხომ ხედავ? აი შეგიძლიათ აი სიტყვები უთხრათ, ხომ ხედავ რამდენი ხანი ვართ ერთად? ვუძლებთ ერთმანეთს, ვუსმენთ ერთმანეთს, ვიზიარებთ ერთმანეთის აზრებს. ხომ არ ჯობდა რომ დავქორწინებულიყავით, დავოჯახებულიყავით, რომ ერთად ვიყოთ ბოლოს და ბოლოს? ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს დრო. ეს 4 წელი თუ ხართ დაუშვათ იმ ადამიანთან, ხო? უკვე 4 წლის შვილი გეყოლებოდათ, ხომ გესმით? 4 წლის შვილი. ეს უკვე ნაყოფია თქვენი სიყვარულის, თქვენი ურთიერთობის, ხალხო. ნუყრით ასე დროს წალში, ნუყრით. ყოველი წუთი არის ძვირფასი. ხო, როგორ შევთანხმდით, ესე იგი, არავითარი, აი მოთხოვნის კილოთი არ უთხრათ ეს დაუჯახებაზე თქვენი მოთხოვნა, არც ბრძანებლობა, აი ძალიან ისე ქალურად, ძალიან ნაზად შეაპარეთ მოფერებაში. და რას გირჩევთ, ტარო? რას გირჩევთ? აი ნახეთ ჩემო კარგო. აი რას გირჩევთ? სწორედ იმას, რაც გითხარით. სიბრძნეს, დიპლომატიას, რომ მეტად დიდი დიპლომატია გმართებთ თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ შეინარჩუნოთ ეს ადამიანი, ხომ გესმით? რომელსაც არ უნდა თავისი თავისუფლების დაკარგვა და რო ეთქვა ოჯახური უღელის დადგმა. მამაკაცებს ეშინიათ, ზოგიერთ მამაკაცებს საუბარი, ზოგიერთ ყველაზე არა. ხო, აი ესეთი იყო ოშოძენ ტაროს ინფორმაცია. მოდით აბა ვნახოთ ამ თემაზე ლენორმანი რას გვეტყვის. ნახოთ აბა. მოკლედ ოღონდაც, მოკლედ შევეკითხოთ ლენორმანს. მოკლედ. იმიტომ რომ ძირითადად ოშოძენ ტარომ წაიყვანა ახლა ჩვენი დღევანდელი ეს თემა. სასაუბრო თემა. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა. აბა რა პასუხი ექნება ლენორმანის ორაკულს ამ თემაზე, ამ შეკითხვაზე? მისი რეაქცია თქვენ შეთავაზებაზე, დავოჯახდეთ. აბა ვნახოთ როგორი პასუხი ექნება ლენორმანის ორაკულს თქვენთვის. აბა ვნახოთ. ზათხართ პასუხისთვის. არ დაგავიწყდეთ, რომ ტაროს გაშლა არის საზოგადო, ზოგადი ყველასთვის და ვერ გაძლევთ იმის გარანტიას, რომ ეს იქნება, ეს პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ხო გესმით? შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, ვიღაცაზე არა. რამდენადაც ეს არ არის პერსონალური ტაროს გაშლა. უფრო მეტი სიზუსტისთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ამაზე ვიდეოს ბოლოს გეტყვით. ესე იგი, მისი რეაქცია შეთავაზებაზე, დავოჯახდეთ. აბა ვნახოთ მისი რეაქცია დავოჯახდეთ. ზუსტად იგივე პასუხი ამოვიდა, რაც ოშოში. დააპირებს გაქცევას.
დააპირებს თავის შველას, საკუთარე თავის შველას და სასოწარკვეთილებაში რაღაცა შეეშინდება, რაღაცა თითქოს რაღაცას ეტყვით, რაღაცას აშინელებას. მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგად გამოიდარებს, დაფიქრდება, აი ნახეთ, დაფიქრდება და ყველაფერი კარგად წარიმართება. მიეცით საშუალება ცოტა ხანს მიეცით საშუალება, თუნდაც ერთი კვირა, ორი კვირა აწონ დაწონოს. გესმით, ამ პერიოდში, ამ ორი კვირის განმავლობაში, ამ ერთი კვირის განმავლობაში ხანდახან დაუმესიჯეთ ხოლმე, ტკბილად მოიკითხეთ, ჩემო ძვირფასო, ჩემო საყვარელ, როგორ მომენატრე. ხომ გესმით? რაღაცა ესე ძალიან პოზიტიურად. Ну, ეხლა თქვენ იცით ეს, როგორც მისი ხასიათი თქვენზე უკეთესად ვინ იცის, ხო? ნახოთ, აბა, რამდენად წამოვა თქვენს შეთავაზებაზე. აბა ნახოთ, რამდენად წამოვა თქვენ შეთავაზებაზე. ნახეთ, პირდაპირ თქვენ ამოხვედით. თქვენ ამოხვედით ჩემო კარგო. აბა ნახოთ თქვენი შეთავაზება როგორ ჩანს, აქ თქვენი შეთავაზება როგორ გაჭრის. აი ნახეთ, აი როგორ გაჭრის თქვენი შეთავაზება, ხედავთ? აი ჩემო კარგო, აი. აი ასე. ასეთი დაუმორჩილებლები არიან მამაკაცები, მაგრამ იცით რა, მე ვიტყოდი, რომ დიდი ბავშვები ვით არიან. დიდი ბავშვები ვით. ქალზე დიდი ქალის მიდგომაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იცით რა, აი მის ქალურობას, გესმით, დიპლომატიას. ქალი სუსტია მამაკასთან შედარებით, მაგრამ მას გააჩნია ქალური დიპლომატია, რომ იმოქმედოს მამაკაცზე ძალიან ისე ნაზად, ქალურად. ხო გესმით? თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების წამოყვანა თქვენს ჭკუაზე, თქვენს წინადადებაზე, რომ დაიყოლიოთ. აი, აგერ არის შემოკარგებო იღბლიანი არკანების კომბინაცია, ვისაც გინდათ, დასკრინეთ, შეინახეთ, აი ამ თემასთან დაკავშირებით, ვიზედაც რეზონირდება. ღმერთმა ქნას, რომ ახდეს ესე და იყავით ბედნიერი. და ის პაროლობა ქონოდეთ და აქტენოდეთ აი ესე, როგორც აი აქ არის ეს აი სურვილი თქვენი დაქორწინების ამ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს აშლა და ლენორმანის დამაგვირგვინებელი პასუხი, ასე ვთქვათ, დამაგვირგვინებელი. ლენორმანმა დააგვირგვინა, როგორც ყოველთვის ულამაზესი დასთა, მეთან ხმებით. ხო, აი ესეთი იყო, მე მაგალითად ბედნიერი ვარ ასეთი კარგი ინფორმაციით. ყველაფერი კარგად იქნება, მთავარია სიყვარული იყოს. სიყვარული ესეთი ძლიერი ენერგია, რომ თვითონ პლანეტაც კი და პლანეტის მზის სისტემაში, აი ეს პლანეტები, სიყვარულის ენერგია მოძრაობს და სიყვარულის ენერგია ატრიალებს ამ პლანეტებს, მზის ირგვლივ. სიყვარული არის უზარმაზარი ენერგია, უზარმაზარი. მას შეუძლია ყველაფრის დამორჩილება, პოზიტივი, სიყვარული, ხომ გესმით? მოთმენა, არა აგრესიას, არა სიბრაზეს, სიყვარულის ძალით ყველაფერს გააკეთებთ, ყველაფერს მიაღწევთ. ყველაფერს მოთმინებით და სიყვარულით. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მომწერეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში და ვთქვათ დრო, საათი და იმ დროზე და იმ საათზე ზუსტად დაგირეკავთ ვიდეო ზარით. გავშლით პერსონალურად თქვენთვის ტაროს, რომელსაც მეტყვით და გავცემთ პასუხს თქვენ შეკითხვებს. თქვენ შეიარაღდებით ამ ინფორმაციით, გაფრთხილებული იქნებით და შეიარაღდებით, ხო? აი ასე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი, არ დაგაწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დალაიქება, მადლიერების გამოხატვა. ეს აუცილებელია თქვენთვის მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრაში.